9 ივნისს ირინეს ხიტლაძის სახელობის პოლონური ენისა და კულტურის ცენტრში სასწავლო წლის შემაჯამებელი შეხვედრა გაიმართა, სადაც ცენტრის ლექტორი აგნიშკა პაულინა გურულსკა კესოუს ხელმძღვანელობასა და სტუდენტებს დაემშვიდობა. პოლონელმა ლექტორმა მისია ყოფნისა და მუშაობის ორი წელი შეაჯამა. მადლობა გადაუხატა უნივერსიტეტის საქართველოში პოლონეთის საელჩოს წარმომადგენლებსა და სტუდენტებს. კესოუს რექტორმა უნივერსიტეტის განვითარებაში შეტანილი წვლილისთვის აგნიშკა პაულინა გურულსკა მადლობის სიგელით დააჯილდოვა. I want to thank you very much to all the students for great work they've done and to the university for the support. And I wish you all the best and I hope this center will develop and the results will be even better than now. სპეციალურად ამ დღისთვის კესეუს საელჩოში კულტურულ საკითხებზე პასუხისმგებელი და საქართველოში პოლონეთის ელჩის მეუღლე მალგოზატა ვიეშოვსკა ესტუმრა. I want to thank so much for Mrs. Agnieszka Guraska for her wonderful work and great activity. გამოსამშვიდებელ შეხვედრაზე ცენტრის ლექტორმა კესეუს სამახსოვრო წიგნშიც გააკეთა მინაწერი და ცენტრის სტუდენტების სერტიფიკატებით, სამახსოვრო წიგნებით და დისკებით დააჯილდოვა. და ძალიან დიდი გამოცდილება მივიღეთ. შევისწავლეთ ისე როგორც პოლონური ენა, ასევე გავიგეთ პოლონეთის ისტორიაზე, კულტურაზე უფრო მეტი რამე. შეგახსენებთ, რომ კესეუში პოლონური ენა და კულტურა უკვე მესამე წელია ესწავლება და პროგრამაში ჩართვა ნებისმიერი ფაკულტეტის სტუდენტს შეუძლია.